Radikalebis ვერ შემდგარი პროტესტი წინასწარ დაგეგმილმა სცენარმა არ იმოქმედა. მიხეილ სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების საკითხზე სასამართლო პროცესი 14 დეკემბრამდე გადაიდო. Მიზეზი მოსამართლის მიერ საქმის მასალების გაცნობისათვის საჭირო დროა. Პროცესის პარალელურად დღეს აქციაც გაიმართა, სადაც მსჯავრდებულისთვის სასჯელის გადავადება მოითხოვეს. Მართველი გუნდისთვის სააკაშვილის თემაზე პოლიტიკური სპეკულაციები უკვე მომობეზრებელია. მაკუნა აბულაძის რეპორტაჟი. Patimari Saakashvili sasjelis gadavadebis an gaukmebis molodinshia. Chuamdgomloba tsnobilia, tumtsa sabolo sitqvas mosamartle Georgi Arevadze itqvis, romelmats sakmis masalebis gasatsnobad ori samushao dghe itkhova. Es ertaderti argumenti ar qopila, ris gamots dghevandeli protsesi gadaido. Gairkva rom tu sasamartlo Mikhail Saakashvilis protseze distantsiurad chartavs, amistvis teknikuri momzadeba asaqiro. აი ჩათვის საკითხი მათ შორის ან წარმოქმნილის თუნდაც კი შესაძლებელი არის ან იმ დროისთვის აი შესაძლებლობა ამის იქნება უკვე ორივე ალტერნატივა სლომის დაწყების მომენტისთვის მომდენო სლომას როდესაც გამართავ საკაშვილის უფლებადამცველს მოლოდინი აქვს, რომ პატიმარ პაციენტს საკუთარ პროცესზე დასწრების უფლებას დისტანციურად მაინც მისცემენ. დაცვის მხარე კატეგორიულად ითხოვს მომდევნო სხდომებზე სააკაშვილის ჩართვას. იმავეს ითხოვს პატიმარი ექს-პრეზიდენტის დედაც, რაც შეხება ყოფილი პრეზიდენტის თანაპარტიელებს და სააკაშვილთან დამეგობრებულ ოპოზიციონერ დეპუტატებს. ისინი პროცესების ხელოვნურად გაჭიანურებაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ სააკაშვილის ხელისუფლება მიზან მიმართულად მალავს. Რა იქნება მას შემდეგ, თუ სააკაშვილი სასჯელის მოხდა მაინც მოუწევს, ამაზე ჯერ არავინ საუბრობს, ამბობენ მხოლოდ იმას, რომ პატიმარი ლიდერის დასახსნელად ბევრი გეგმა აქვთ. სასამართლომ ფაქტობრივად ამ საკითხთან დაკავშირებით იმჟელა და გამოთქვა მზადყოფნა და თქვა, რომ დაავალებდა პენიტენციურ სამსახურს, რომ ჩართონ მიხეილ სააკაშვილი, რადგან ტრანსპორტირება ვერ ხერხდება. ჩვენ გვინდა ამ პროცესზე ამ ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა. Პროცესი ისე ვერ ჩატარდება. წარმოადგინეთ, მარიამ ჯიშკარიანის მიერ შესრულებული საექსპერტო დასკვნის ინგლისური ვერსია, სადაც ამერიკელი და ინგლისელი ექსპერტები აწერენ ხელს. მეჩქარება, იმიტომ რომ ჩემი შვილი ჯანმრთელობა ვეღარ უძლებს და ვეღარ ითმენს. Да, ну, идеба, რა ვქნათ? აი ესე. ტექნიკური შეიძლება და მე რომ გითხოთ, უფრო ადრე მოგვარებული. გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, რომელსაც მიიღებს ხელისუფლება, რა თქმა უნდა, საზოგადოების რეაქციაც, მათ შორის ოპოზიციის რეაქციაც იქნება ადეკვატური. ახლა ნომერ პირველი ამოცანა, რაც შეიძლება სწრაფად დაინიშნოს, მე გავიგე ხო 4 შაბათ დღეს დაინიშნა სამწუხაროა, რომ ის არის 4 შაბათი დღე და არა 2 შაბათი დღე. იმიტომ რომ არ არის არცეთი დღე დასაკარგი. ეშინია ქართულოსნებას რეალურად დაინახოს საზოგადოებამ რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი. ყველაფერი პირდაპირ პროპორციული იქნება ქართული ოცნების და მისი კონტროლებადი სასამართლოს მოქმედებებზე. მე არ ვიცი რას გადაწყვეტს დღეს ივანიშვილი, მე ვიცი რომ თუ ის გადაწყვეტს რომ განაჩენი გამოუტანოს სასიკვდილო პრაქტიკულად მიხეილ სააკაშვილს და აი ამ რადიკალიზაციაზე წავა, მიიღებს რადიკალურ პასუხს. მმართველ პარტიაში ყველა თანხმდება იმაზე, რომ პატიმარი სააკაშვილის თემაზე პოლიტიკური სპეკულაციები უკვე მომაბეზრებელია. დღეს კიდევ ერთხელ ითქვა, რომ გადაწყვეტილება სააკაშვილის საქმეზე სასამართლომ უნდა მიიღოს და განაჩენს ყველა დაემორჩილოს. ეს არის სამართლებრივი საკითხი თავიდან ბოლომდე, ამიტომ დავასრულეთ ჩვენ რაიმე სახის კომენტირება ამ საკითხებზე. ეს არ არის ჩვენი საკითხი. ეს უპირატესად სამართლებრივად გადასაწყვეტი საკითხია. სამართლებრივი სამხარეს რაც შეეხება, თავისთავად სიმრავლე დიაგნოზებისა და დაავადებებისა არ ნიშნავს იმას ავტომატურადგან გადავადების ან სასჯელისგან განთავისუფლების მიზეზი არსებობს. ამას ჭირდება კარგად შეფასება. სააკაშვილთან დაკავშირებით ბოდის გიხდით მე კომენტარს აღარ გავაკეთე, იმიტომ რომ ეს არის წმიდა სამართლებრივი და იმჯელოს სასამართლომ და დაველოდოთ ყველა. დღევანდელი სასამართლო პროცესი აქციის ფონზე მიმდინარეობდა. საქალაქო სასამართლოსთან სააკაშვილის მხარდამჭერები შეიკრიბნენ ტრადიციულად ერთი მოთხოვნით: გაათავისუფლონ პატიმარი ლიდერი. მომდევნო სასამართლოს ხდომა მოსამართლე არევაძემ 14 დეკემბერს 11 საათზე დანიშნა.